19 წლისან როშიძე, რომელსაც პროკურატურა პირადი ცხოვრების ამსახველი მასალის უკანონოდ მოპოვება, შენახვასა და გავრცელებას ედავება საკონსტიტუციო სასამართლოსთვის არჩევნებს ამზადებს. ფრალდებული სისტემისა და პროკურატურის უსამართლო მოპყრობაზე საუბრობს და ამბობს, რომ სოციალურ ქსელში მიღებული შეტყობინებისთვის ადამიანები მის მსგავსად არ უნდა ისჯებოდნენ. ანა კრიმინალი არ არის ამსახის კამპანია პოლიტიკურმა გაერთიანებმა. გირჩმა ანას და დანიშნული 16 დაკავებულის გასათავისუფლებლად დაიწყო იაგო ხუჩიას განცხადებით. სახელმწიფომ დააკავა პირები, არა ვინც ეს კადრები გადაიღვან საჯარო სივრცეში ატვირთა, არამედ ისინი, ვინც ვიდეო ნახან მეგობარს აჩვენა, რაც გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა. უკანონო ჩანაწერების გავრცელების გამო დაკავებულების საქმის ეკა ბესელია ფეისბუქ პოსტით ეხმაურება დეპუტატი წერს, რომ ელოდება გამოძიება მიპოვოს, რაც შეიძლება სწრაფად, ვინ იყო დანაშაულის ორგანიზატორი. ჩემმა მეგობარმა ჩატში გამომიგზავნა ვიდეო, მე ვნახე ეს ვიდეო და შევინახე, რომ შენახვაში არ იგულისხმება ის, რომ ტელეფონში გადმოვწერე, არა მესენჯერში რომ აქ და არ ვშლი ამ ვიდეოს, ეგ უკვე შენახვადი თვლება და გავავრცელ და გავრცელებაში იგულისხმება ის, რომ სამ მეგობარს ასევე პირად შეტყობინებებში უგზავნი ამ ვიდეოს. 31-ში ღამის 2:30-ზე ჩემთან სახლში შემოვიდა 6 კრიმინალის თანამშრომელი, გამაღვიძეს, წამოყვანეს მოწმის სტატუსით, გადაიყვანეს პროკურატურაში. ეს ცირკი, როგორც მე მომიწყვეს, შემოუწყობენ ნებისმიერ ადამიანს საქართველოში, არავინ არ არის დაცული ამისგან და გამომივლია ეგ სიტუაცია. არ მინდა ყველამ გამოიაროს, ვისაც, ვინც სისტემას თვალში ეპატარავება. ჩვენ ვითხოვთ საკონსტიტუციო სასამართლოში იმას, რომ ინტერნეტში ნანახი ინფორმაციის და მის ამ ინფორმაციის სხვაზე გაზიარებისთვის ადამიანები არც ერთნაირი ფორმით არ დაისაჯონ. ეს არის ჩვეულებრივი გამოხატვის თავისუფლება. სასამართლოს მოუწევს მსჯელობა იმაზე, თუ რა არის საჯარო სივრცე ინტერნეტის ქსელი და შეიძლება თუ არა ამ ქსელში არსებული ინფორმაციის ნახვით ადამიანი გახდეს კრიმინალი. მაგალითად, თქვენ ჩაგიგდონ რაღაც, დილით ნახეთ რაღაც ლინკი და უცბად გაიღვიძოთ როგორც კრიმინალმა. კარგს აკეთებს ქალბატონი კაბესელია, როდესაც მიუთითებს სამართალდამცავ უწყებებს ქვეყანაში თუ ვინ არის დასაჭერი, უბრალოდ მე არ მომეწონა ის ნაწილი, თითქოს ცოდვა მადლზე იყოს ეს ყველაფერი დამოკიდებული. ქალბატონიკა იურისტია და ჩემი აზრით მან ზუსტად უნდა იცოდეს ვინ არის უდანაშაულო ამ საქმეში. ის ხალხი, რომელიც მისი საქმის გამოზიან ციხეში და იჯდნენ და ჯერ კიდე სასამართლო პროცესი აქვთ, ყველა მათგანი არის გასათავისუფლებელი დაუყოვნებლივ.